აი ყო ბიჭო, რატო არ წამოხედი გუში? ვინოს არ ავსოდა რა მინდოდა? სულ არა. სულ არა. ამათ ხო არა ხარ? ნაუ ჯეჯრებით ჯამთელობაში გადაგათავარ. მერე თუ არაფერი გაწუხებს, ღვინოს როგორ არასო. ქართველი არა ხარ? არანა წასულიყავ იმ ამერიკაში. ამერიკაში შუაში. შუაში აბა რა. იცი რა დრო ვატარეთ. დავიდოვიჩი ზედა თვრა დედას გიფიცები ქვეშ ჩაიფსა. მე დაბიძინა მძლივს მივიტანეთ სახლში. მე კარგია რა? აი აბა ცუდია. ამ ხელაკაცი ასე რომ დათვრა ეგ კარგია? აბა შენ რო სულ არ თვა მისაა კარგი? მე ქვეშ არ ვიფსებ.